კლასი ჩაუტარა. ხოლო მეორე დღის ვორკშოპი ინკლუზიური ცეკვის სერტიფიცირებულმა ტრენერმა ქეთი ზაზანაშვილმა და ანა ბუნიაშვილმა წაიყვანა. თემით ქორეოგრაფიული როლური თამაშები. რაც შეეხება დღევანდელ კონცერტს, მაშინ მონაწილეობენ საქართველოს სხვადასხვა უნივერსიტეტის სტუდენტური ქორეოგრაფიული ანსამბლები, ჩვენი მიმართულების სტუდენტების საკუთარი საკურსო ნამუშევრებით და ჩვენი უნივერსიტეტის სტუმრები ყაზახეთიდან, მაგისტრანტები, რომლებიც სიამოვნებით შეარქვნენ ჩვენს დღევანდელ საღამოზე. ფესტივალ ტერფსიქორის იდეის ავტორი გახლავთ ჩვენი უნივერსიტეტის ასოცირებული პროფესორი ქალბატონი ანა სამსონაძე. თბილისის მერიის კულტურის საქალაქო სამსახურს ვებ გვერდს ჩუბანაჯი, რომელიც ამ წუთიდან ფესტივალს პირდაპირ ტრანსმისიას უზრუნველყოფს. წლევანდელ საფესტივალო გალაკონცერტში მონაწილეობენ შოთა მესხია ზუგდიდი სახელმწიფო სასწავლო უნივერსიტეტის ქორეოგრაფიული ანსამბლი დოლათი, სამცხე-ჯავახეთის სახელმწიფო უნივერსიტეტის ხალხო ცეკვის ანსამბლი ახალციხე, საქართველოს ეროვნული უნივერსიტეტის ხალხური ცეკვის ანსამბლი სეო, საქართველოს უნივერსიტეტის ქორეოგრაფიული ანსამბლი მირონი, საქართველოს ტექნიკური უნივერსიტეტის ქორეოგრაფიული ანსამბლი მერანი, სერგოს ზაქარიაძის სახელობის ტრადიციული და თანამედროვე ხელოვნების კოლეჯთან არსებული თანამედროვე ქორეოგრაფის თეატრი იმპულსი, საქართველოს შოთა რუსთაველის თეატრისა და კინოს სახელმწიფო უნივერსიტეტის ქორეოგრაფიული ანსამბლი როკა, თეატრალური უნივერსიტეტის ქორეოგრაფიული მიმართულების სტუდენტები, არაშენის ხელოვნების ეროვნული აკადემიის მაგისტრანტები. მაშასე ჩვენ წინაშია სტუდენტური ფესტივალი ტერფსიქორეს დასკვნითი გალა კონცერტი. Thank you.
სამხატვრო ხელმძღვანელი გოგა მოსია, ქორეოგრაფები ნიკა ჯანაშია და თეა მიქიაშვილი. Thank you.
კავალერები თეიმურა სკობახიძე და ნინო ლაზიშვილი. Thank you.
ეხლა კი თქვენ წინაშეა თბილისის მერის სერგო ზაქარიაძის სახელობის ტრადიციული და თანამედროვე ხელოვნების სკოლის ჩამოყალიბებული თანამედროვე ქორეოგრაფიის თეატრი იმპულსი ქორეოგრაფიული კომპოზიცია დღეს ქორეოგრაფი ქინათინ ქოიავა. Ქორეოგრაფიული მიმართულების მეორე კურსის სტუდენტი.
გაბრიელო ხვენელიძე, ხელმძღვანელი ეკატერინე გელიაშვილი, ქორეოგრაფული ეწუდი ესმერალდა. Thank you.
ეკოგანდაგანა სამწვანელი სამსონ ბერაკიშვილი სამხატრო სამწვანელი ილია მენაბიშვილი ქორეოგრაფები ქრისტინა მენაბიშვილი და შალვა ჩორჩუა
საქართველოს შოთა რუსთაველის თეატრისა და კინოს სახელმწიფო უნივერსიტეტის ქორეოგრაფიული მიმართულების მეოთხე კურსის სტუდენტი ნუცა გილიგაშვილი, ხელმძღვანელი უჩა დვალიშვილი, ქორეოგრაფიული კომპოზიცია ჩვენი საუბრი.
ზუგდიდის შოთა მესხიას სახელობის სასწავლო უნივერსიტეტთან არსებული ქორეოგრაფიული ანსამბლი დაუჩი. ცეკვა სიმბი, სამხატვრო ხელმძღვანელი გოგა მოსია, ქორეოგრაფები ნიკა ჯანაშია და თეა მიქიაშვილი.
და კინოს სახელმწიფო უნივერსიტეტის სახალხო ქორეოგრაფიული ანსამბლი როკვა. სამხატვრო ხელმძღვანელი და მთავარი ქორეოგრაფი უჩა თვალიშვილი. ანსამბლის დირექტორი ლამზირა სანიკიძე. ცეკვა კონტური და დამხმელი ქორეოგრაფი ლევან ალიაშვილი. Thank you.
თბილისი სახელმწიფო სამედიცინო უნივერსიტეტის სპორტისა და ხელოვნების ცენტრთან არსებული თანამედროვე სამეჯლისო ცეკვების ანსამბლი ვედა აპდაუნ ფან ხელმძღვანელი სამეჯლისო სპორტულ ცეკვებში საქართველოსა და კავკასიის თასის მრავალგზის გამარჯვებული საერთაშორისო კონკურსების პრიზიორი ია ვერიკაშვილი.
თბილისის სახელმწიფო სამედიცინო უნივერსიტეტის სპორტისა და ხელოვნების ცენტრთან არსებული თანამედროვე და სამედიცინო ციკლების ანსამბლი ბეკა ფილ ოფ ધ რითმ ხელმძღვანელი იაკ ბეკაშვილი. Got it.
არიან ჩატონები. კონკრეტულად ბაბილონის შემოსულა, პეტროვსკის შემოსულა, ეჭეჭის, ესო პრობლემია, დაწუნებული ეჭეჭი, დაის დერვის, დაის, სუკა სუკა, სერვი, სერვი, სტუდენტები, კონდები, ხიდები და ბომბები, ბევრი გამასვლები. თანამედროვე ქორეოგრაფის თეატრი იმპულსი. ქორეოგრაფიული კომპოზიცია ქართული სული. ქორეოგრაფი თინათი ქოიალა.
საქართველოს ეროვნული უნივერსიტეტის ქორეოგრაფიული ანსამბლის წევრი, ცეკვა ყაზბეგური, ქორეოგრაფი კახაბ გიგვაძე. Ივანე ჯავახიშვილის სახელობის თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის ხალხური ცეკვის ანსამბლი უნივერსიტეტი, ცეკვა ლეთური, ქორეოგრაფი დავით იკვაძე, ეთერ ქიაშვილი, ზვიად ქატაიშვილი. Thank you.
Thank you.
2019 ფესტივალში მონაწილეობისთვის აჯილდოებს საფესტივალო დიპლომებით და საჯილდოებით. შოთამის კია ზუბიდი სახელმწიფო სასწავლო უნივერსიტეტის ქორეოგრაფიულ ანსამბლს დაუბადა და სამხატვრო ხელმძღვანელს გოგონა მოციქულს, ქორეოგრაფის მიხარ ქანაშიას, ფიან ბიაშვილს, სახელ მოცემულობსა და აკომპანატორებს. Thank you.
სამსახურში და ფესტივალზე ციფორის ფელსა ორგანიზაციის ფუნქციაში.